ახლა არც ერთი სანდო გმირი არ გვყავს. მაგრამ დაცვა მაინც გვჭირდება. წარმოგიდგენთ დაუმარცხებელ, ყველა შურის მაძიებელზე უფრო ძლიერს. გაიცანით დედამიწაზე ყველაზე ძლიერი გმირი. ერთი მითხარი ღმერთი ვინმეს რატომ უნდა დაემორჩილოს? იქნებ ჯობია გაჩვენო, რა შემიძლია. სამყაროს უდიდეს საფრთხეს. ცენტრი უკონტროლო გახდა. ძალიან საშიშია. დაჭირდება. ვერავინ გადაგვარჩენს. შურისმაძიებლები აღარ არიან. შეიძლება ჩვენ შევცვალოთ ისინი. სამყაროს უდიდესი გუნდი. მოიცა, ჩვენ? ხო, თქვენ. რა იყო, სხვა საქმე გაქვთ? რა კაი ტიპია. ბაკი, არასწორი ხალხი არჩი. ყველას ცუდი წარსული გვაქვს. ან სულ ასე იქნებით, ან რამეს შეცვლით. როცა გმირი ხარ და ხალხს ეხმარები, ეგ უდიდესი საქმეა. ვორჩით თერაპიას. დავიწყოთ. მაისში. შეიძლება ჯერ ამას ვერ ხვდები. სამყარო. მაგრამ ეს ისეთი გუნდი გახდება, რომლის სახელიც ყველას ეცოდინება. გაიგებს. ბრძოლას აზრი არ აქვს. მათ სახელს. თქვენ დედამიწის უძლეველი გმირები არ ხართ. არა? ჩვენ მეხდამტეხლები ვართ!